Miambe Abkhazetse, rubrikis stumaria akademikosi Roin Metreveli. Საკმაოდ ადრეული ყმაწვილ კაცობიდან ახლო ურთიერთობა მქონდა აფხაზეთთან. ეს დაიწყო იმით, რომ ჯერ კიდევ სტუდენტი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა, სამი წელი ზედიზედ მაძლევდნენ საგზურ სტუდენტურს საგზურს და ორი წელი ახალათოში, ერთი წელი გუდაუთეში მისვენებდი მე. მაშინ იქ იყო ახალგაზრდული ბანაკი, დასასვენებელი სახლები, სადაც ეს იყო უბედიერესი წლები, პირველი შეხვედრა აფხაზეთთან. აფხაზეთში როდესაც შედიხარ, თქვათ, როცა სოხუმიდან ახალათოში მიდიხარ, ეს იმხელა სილამაზე შეაღიქვამ თვითონ ბუნებისას, აქ არის მთა, აქ არის დაკლაკნილი გზა, ზღვა, რომ ეს ყველაფერი, იცით, ძალიან დიდ სიყვარულს აღიქვამს. მე ისიც გრძნობ, რომ ეს არის ძირძველი წმინდა ქართული მიწა და გიყვარს იგი, როგორც შენი საკუთარი. მე მგონია, რომ დღეს აი პოლიტიკური გარკვეული სიტუაციების გამო დავშორდით ჩვენ, მაგრამ თვითონ აფხაზეთის უამრავი მეგობარი მყავდა მე აფხაზეთში და მყავს ზოგიერთი დღესაც, ბევრი მოსკოვში წავიდა, თვითონაც ლტოლვილად იქცა და იცით, ურთიერთობა იყო ძალიან მნიშვნელოვანი. უფრო სერიოზული ურთიერთობა ეს იყო 1962 წლიდან, როდესაც მე გარკვეული თანამდებობა მეკავა ახალგაზრდულ ორგანიზაციაში და მივლინებით მომიხდა ჩასვლა აფხაზეთში. მე მაშინ შევხვდი აი აფხაზეთის ხელისუფლების პირველ კაცს, იყო ასეთი მიხეილ ბღაშბა და ის ძალიან საინტერესო პიროვნება გამოდგა ჩემთვის და ცოტა რთული კაცი იყო ის და მასთან ერიდებოდა ჩასვლა და ეტყობა მე ჩემი სიყმაწვილით ახალგაზრდულით, ცოტა მე სხვა ორგანიზაციაში ვიყავი ახალგაზრდულში, მაგრამ დაურეკე მას და იმან მივიღო, რომ მივიღო ამის შემდეგ მან იმ დღეს დამპატიჟა გემზე. ეს იყო გემი ფრიც ჰეგარტი და მითხრა, რომ დღეს ვერ ვივახშმებთ ერთად და იცით, აი იქ უკვე ნამდვილი მე აფხაზები ვნახე, მე ვნახე ურთიერთობაში, მეგობრობაში ისინი და აქედან ძალიან ბევრი, ძალიან კეთილი და კარგი ურთიერთობა ჰქონდა. შემდეგაც ჩემი მდგომარეობის, თანამდებობრივი მდგომარეობის გამო ხშირად მიხდებოდა ჩასვლა სოხუმში, ყვითიქმის ყველა რაიონში. გუდაუთაში არის ადგილი ერთი, ცნობილია ქართულად რა ქვია, სერაე ბაბას ეძახია, სადაც პიონერული ბარაკები იყო და ძალიან ისეთი ულამაზესი ადგილი იყო. თორშტები ახალსოფელი არის იქვე ახლოს და იქაც ქართველი რაჭული მოსახლეობა იყო ძირითადად და მეტად საინტერესო ისეთი ურთიერთობები ჰქონდა. ეხლა მე არ შემიძლია, რომ განსაკუთრებით არ გამოვყო აი კეთილი დამოკიდებულება უშუალოდ აფხაზებთან თვითონ. მე ახალგაზრდობიდან ვიყავი როგორც საზოგადოებრივ საქმიანობაში, ისე მეცნიერებაში და ვთქვათ, ძალიან ახლო ურთიერთობა მქონდა მე იქაურ მეცნიერებთან. მე არ შემიძლია ხუხუტი ბღაშბა არ გამოვყო, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი პროფესორი, ენათმეცნიერი იყო, გიორგი ამიშვა იყო ასეთი, ის არქეოლოგიც იყო, იკვლევდა ძალიან საინტერესოდ საქართველოს შუა საუკუნეების ისტორიას, სხვებიც საკმაოდ ბევრი იყო, ძალიან უდიდეს პატივს ცემდი მას და დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. იქ იყო ზურაბ აჩაბაძე, საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის წევრ კორესპონდენტი და სხვადასხვა უნივერსიტეტის პირველი რექტორი, როცა უნივერსიტეტი გახდა, იგი დანიშნეს პირველ რექტორად იქ. როცა მე სადოქტოროს ვისავდი 1964 წელს, ბატონი ზურაბი ჩემი ოპონენტი იყო. საკმაოდ მკაცრი ოპონენტი იყო, მაგრამ შევჯერდით ერთმანეთთან. მე არ შემიძლია არ მოვიგონო, ძალიან დიდი მე კარგი მეცნიერი გიორგი ძიზარია. აი ის იყო აფხაზეთის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტის დირექტორი. ძალიან ძლიერი სპეციალისტი, მას მუხაჯირობაზე აქვს წიგნები შექმნილი, მუხაჯირობის პრობლემაზე აქვს შექმნილი წიგნები, მონოგრაფია და იცით, ისიც ძალიან საინტერესო კაცი იყო. ორივე ეს პიროვნება იყო 70-იან წლებში, 80-იანში დასაწყისშიც გამოდიოდა საქართველოში პირველი ეროვნული უნივერსალური ენციკლოპედია, სადაც მეც მომიხდა გარკვეული დროის მანძილზე თითქმის 14 წელი მუშაობა. მე გახდი მთავარი რედაქტორის მოადგილე, მთავარი რედაქტორი ირაკლი აბაშიძე იყო.
მაშინ ძალიან ბევრ ავტორთან მქონდა, აფხაზ ავტორთან ახლო ურთიერთობა. მე არ დამავიწყდება ბაგრატ შინკუბა, მწერალთა კავშირის თავმჯდომარე იყო, რომელიც ასე იგი უახლოეს კავშირში იყო ირაკლი აბაშიძესთან, ჩვენ მწერლებთან, ერთმანეთს თარგმნიდნენ, ურთიერთობა იყო მათთან. მე ბევრჯერ შევხედრი ვარ ბატონ ბაგრატს და იმისი დამოკიდებულება სამ კეთილის, კეთილი დამოკიდებულება ვიცი ამ საქმეებისადმი. ძალიან საინტერესო იყო ვანო თარბა, ეს იყო მწერალთა კავშირის მდივანი და იცით, ბწყინვალე ხა მოქართულე, ქართულის მცოდნე და საოცრად საინტერესო პიროვნება და ბევრი შამოთლები მომიტევებენ თუ ახლა ყველას ვერ ვიტყვი, მაგრამ აი ურთიერთობები იყო ძალიან ისეთი ღირსეული და ძალიან ესეთი კეთილი ამ დროისათვის. ერთი პერიოდი თითქმის 6-7 წელი ზედიზე თვითონებით ბიჭვინთის კორპუსები რომ არის იქ, იქ აფხაზები იყო ძირითადად და ყველასთან ჰქონდა კეთილი დამოკიდებულება, არაჩვეულებრივი დამოკიდებულება. როცა ჩვენთან საქმე აირია ისეთნაირად, ამის შემდეგ მე ძალიან ბევრი მოკითხვა მომდიოდა იქედან. ახლა არ გაგიკვირდეთ, უბრალო ხალხისგან ვთქვათ, სალატოერნო იყო ასეთი იმისი ბარბერისაგან, ძალიან საინტერესო კაცი იყო, ლიხნელი იყო ისა და ყოველ ზაფხულს ლიხში კვატიჟებდა, დიდ სუფრებს მართავდა და ახლა ესეც არ უნდა გაგიკვირდეთ, სუფრა ქართველი კაცისთვის და აფხაზისთვის დამახასიათებელი იყო. ერთი სიტყვით მე რითი თქვა მინდა, რომ ფესვები ჩვენი ურთიერთობისა, მეგობრობისა, შეიძლება ითქვას ძმობისა, წარსული საუკუნეებიდან მოდის და აი დღეს დარღვეული ეს ერთობა ნონსენსია აი საზოგადოებაში, თვითონ საზოგადოებრივ ცხოვრებაში და იცით, აქ გარეშე ფაქტორი არის ძალიან მძიმე, რომელიც ჩვენ შეიძლება ხელს გვიშლიდეს მეორადეში, არის ზოგიერთი გადადგმული ნაბიჯი ძალიან მძიმე პოლიტიკოსებისა და ესეც ხელს გვიშლის, მაგრამ მე იმ რწმენით ვარ, რომ ის ძველი ასე ვთქვათ ურთიერთობები, ის პატივისცემა ერთმანეთისადმი და ურთიერთობა კვლავ აღდგება. ამაზე ქართველმა საზოგადოებაც უნდა იზრუნოს. მე ამ წუთში არ ამყავს, მე ვთქვათ, ხელისუფლებები ან აფხაზეთის ან რუსეთის ან იმით. საზოგადოებამ თვითონ ერთმანეთი არ უნდა დაკარგოს.